ეხლა დასაოცარ მოვლენაზე, რომელმაც ისტორიკოსები და ისრაელელები აღაფრთოვანა და მტკივნეուն ისტორიულ მოვლენას ერთგვარი დასასრული მოუძებნა. ისრაელმა 1948 წლის ალტალინას გემი აღმოაჩინა თავისი სანაპიროდან დასავლეთით 500 მეტრზე მეტის დაშორებით მთლიანად დაუზიანებელი. ალტალინა ისრაელში 1948 წლის ივნისში ჩამოვიდა და დაჰყავდა იმიგრანტები, მათ შორის ირგუნის მილიციის წევრები და იარაღი დამოუკიდებლობის ომის დროს. ის მაშინდელი პრემიერ-მინისტრის დავით ბენ-გურიონის ბრძანებით დაარტყეს და სანაპიროსთან ჩაძირეს. იმ დაპირისპირებაში 16 ირგუნის წევრი და 3 ისრაელის თავდაცვის ძალების ჯარისკაცი დაიღუპა. ეხლა ნამსხვრევები მთლიანად აღმოაჩინეს რთული საზღვაო საძიებო ოპერაციის შედეგად. ეხლა აღსანიშნავია, რომ პრემიერ-მინისტრმა ბენიამინ ნეთანიაჰუმ და უკიდურესად მემარჯვენე ლიდერმა იტამარ ბენ-გვირმა თითოეულმა საკუთარი კომენტარი გააკეთა ამ მნიშვნელოვანი მოვლენაზე. სხვადასხვა ადგილას ცოტა ხნა ადგილი მოусმინეთ. მულ ხოფე თელ-ავივ თელ-ავივის სანაპიროსთან ალ-ალტალენა ცეცხლში გაეხვა. თელ-ავივის სანაპიროსთან ძმების ხელით დაეცნენ. მაგრამ სწორედ ამ ჯოჯოხეთიდან გაისმა ალ-ალტალენას, უფრო სწორად კი ირგუნის მეთაურის მენახემ ბეგინის დაე კურთხეული იყოს მისი ხსოვნა, ხმა. მოწოდება იყო, რომ შეწყვეტილიყო სროლა, შეჩერებულიყო ბრძოლის მსვლელობა, რადგან ჩვენ სამოქალაქო ომში არ წავალთ. ეს არის ალტალენას დიდი გაკვეთილი. ის დღესაც ისეთივე ჭეშმარიტია, როგორიც მაშინ იყო, რადგან დაყოფა სისუსტეა, ხოლო ერთიანობა ძალა. და დღეს ვამბობ, რომ ჩვენ შორის ერთიანობა ბევრად უფრო დიდია ვიდრე ჩანს, განსაკუთრებით საარჩევნო კამპანიის დროს. და ეს ერთიანობა აუცილებელია, რათა შევძლოთ დიდი გამოწვევების დაძლევა, რომლებიც ჯერ კიდევ წინ გვეულდება. ამიტომ უნდა ჩამოვაყალიბოთ ფართო ეროვნული მთავრობა, რათა უზრუნველყოთ ჩვენი მომავალი და ჩვენი უსაფრთხოება. დღეს აქ ვდგავ ეცელის სახლში, პირადად გამოვცადე დევნის გემო. პირველად გზნობ იმას, რომ არ მინდა თქვენთან ერთად ერთ სცენაზე ფოტოზე გამოვჩნდე. მეტი ინფორმაციისთვის მივესალმებით მარკ შუმას, ისტორიკოსსა და ავტორს თელ-ავივის დღიურიდან, რომელიც თელ-ავივიდან გვიერთდება. როგორც ყოველთვის, მიხარია თქვენი ნახვა. ვაუ, საოცარია იმის გაფიქრებაც კი, რომ ამდენი ხნის შემდეგ ალტალენა მთლიანად იპოვეს. აღარაფერს ვამბობ იმ ტექნოლოგიაზე, რომელიც მის საპოვნელად გამოიყენეს. მაგრამ დასაწყისისთვის, მარკ, გითხარით, რა მნიშვნელობა ჰქონდა ამ ტკივნეულ და იდუმალ ეპიზოდს ახლად დაარსებული სახელმწიფოს ისტორიაში? რას ფიქრობთ? კარგი, მოდი ჯერ ისტორიაზე ვისაუბროთ. იფიქრეთ ისრაელზე. ეს არის 1948 წლის 1 ივნისი. პირველ რიგში, სახელმწიფოს დაარსებიდან 15 დღის შემდეგ სახელმწიფო ყველა მხრიდან ალყაშია მოქცეული. და იმ დროს არსებობდა ცალკეული არმიები. იყო ისრაელის თავდაცვის ძალები, IDF, იყო პალმახის ნარჩენები და იყო ირგუნი, რომელიც მაშინ ეწელად იყო ცნობილი. 1 ივნისს ისრაელ გალილმა დავით ბენ-გურიონმა მიაღწიეს შეთანხმებას, რომ ეწელი დაეშალათ და ის IDF-ის ნაწილად ექციათ, ასე რომ ერთი საბრძოლო ძალა იქნებოდა. ერთი გამონაკლისი იყო იერუსალიმი, რომელიც დარჩა დამოუკიდებლად, რადგან იერუსალიმი არ უნდა ყოფილიყო ისრაელის სახელმწიფოს ნაწილი იმ შეთანხმების მიხედვით, რაც 1948 წელს მივიღეთ. კი, სწორედ. და ალტალენა მოვიდა მგონი 22 ივნისს. ბენ-გურიონს არ სურდა, რომ ეს თელ-ავივში შემოსულიყო, რადგან იმ დროს იარაღის ემბარგო იყო და ზავის შეთანხმების ნაწილი ისიც იყო, რომ ზავის პერიოდში იარაღს ვერ მივიღებდით. ამიტომ ის წავიდა ქფარ ვიტკინში, რომელიც ნეთანიას ჩრდილოეთით მდებარეობს. იქ 2 დღის განმავლობაში ტვირთს ცლიდნენ. ბევრი ადამიანი, ვინც გემზე იყო, ჩამოვიდა, ასევე მათი ბევრი საბრძოლო მასალა ჩამოტვირთეს. თუმცა ისრაელის თავდაცვის ძალებმა მოითხოვეს, რომ მთელი საბრძოლო მასალა მათთვის გადაეცათ, რადგან მხოლოდ ერთი არმია არსებობს, ასე თქვეს. იმ მომენტში ისრაელის თავდაცვის ძალების წევრებმა პლაჟი ალტაში მოაქციეს და იმ მომენტში ნავები ქფარ ვიტკინიდან გავიდნენ და თელ-ავივის სანაპიროსკენ გაემართნენ. თელ-ავივის სანაპიროსთან მოლაპარაკებები გაიმართა. ბენ-გურიონმა უარი თქვა იარაღის 20%-ის დათმობაზე. მას სურდა ეს იარაღი იერუსალიმში მებრძოლებისთვის გადაეცათ და ბენ-გურიონმა თქვა, არა, აქ მხოლოდ ერთი ისრაელის თავდაცვის ძალებია. აქ მხოლოდ ერთი ძალა შეიძლება იყოს ბოლოს. ბენ-გურიონმა ბრძანა, რომ გემზე ქვემეხი ესროლათ. გემი დაიწვა და საბოლოოდ გემი სინამდვილეში არ ჩაძირულა. გემი საბოლოოდ მეთევზეთა ქუჩასთან ნაპირზე აღმოჩნდა და იქ დარჩა. და რა თქმა უნდა, გემზე მყოფი რამდენიმე ადამიანი დაიღუპა მომხდარი ხანძრის შედეგად. და იმ დროს 2 ისრაელის თავდაცვის ძალების ჯარისკაციც დაიღუპა. და რაც იარაღი კიდევ დარჩა, ისიც დაიკარგა. მათალია. და იმ მომენტში ნახუმ ბეგინი გადმოვიდა ნაპირზე, ეძელის რადიოთი გამოვიდა ეთერში იმ დროს
და თქვა, ჩვენ არ მოვალთ და არ ვიბრძოლებთ. ასობით ეძელის მებრძოლი მიემართებოდა თელ-ავივისკენ, რომ რაღაც გაეკეთებინათ. მან თქვა, ჩვენ არ ვიბრძოლებთ, სამოქალაქო ომს არ დაუშვებთ. ამ ქვეყანაში სამოქალაქო ომი არ იქნება. და ეს იყო ამ ყველაფრის ყველაზე მნიშვნელოვანი საკითხი. არ იქნება სამოქალაქო ომი და იქნება ერთი არმია. ეხლა გადავიდეთ დღევანდელ დღეზე. დამჩა 30 წამი. ბენიამინ ნეთანიაჰუ და იტამარ ბენ-გვირი კომენტარს აკეთებენ ამ ისტორიულ მომენტზე. ცალ-ცალკე გთხოვთ, მოკლედ თქვით თქვენი აზრი. ცალ-ცალკე. მათ არ სურდათ ერთად ყოფნა. ან სუნდ სირე. ნეთანიაჰუს არ სურდა ბენ-გვირთან ერთად ყოფნა. ის ისევ დაბრუნდა იმ პოზიციაზე, რომ არ უნდა ბენ-გვირთან ერთად ყოფნა. მე ვფიქრობ, ნეთანიაჰუ ეხლა ცდილობს ძალიან ეროვნული მამლაქის პოზიცია დაიკავოს. მას გონია, რომ მასზე ხდება თავდასხმა. ამიტომაც აირჩია ეს გზა. ბევრი კითხვა არსებობს. რატომ სწორედ დღეს აღმოაჩინეს ეს და არა 6 თვის ან 3 თვის წინ? ეს უკვე სულ სხვა კითხვაა. მაგრამ ეს აშკარად ძალიან კარგი საარჩევნო მოვლენა იყო, როგორც ნეთანიაჰუსთვის, ასევე ბენ-გვირისთვის. ემოციური ამბავია. ნამდვილად. აბსოლუტურად. და რა თქმა უნდა, განსაკუთრებით ლიკუდის ძველ მხარდამჭერებში, რომლებიც ჯერ კიდევ საუბრობენ ამ გემზე, როგორც ებრაელთა ისტორიაში ყველაზე მნიშვნელოვან მოვლენაზე, რაც ასე არის, მაგრამ ეთიკური ეპოქა. უყურებთ.